ის მასალები რა მასალებიც ჩვენ მოვიპოვეთ რაც გავაცანით საზოგადოებას ეს არ არის ამ მასალების ბოლო აქ არის ბევრი სხვა ინფორმაცია რომელიც საჭიროებს დეტალურ შესწავლას და მე ვერ მივცემ ამას ამ ეტაპზე სამართლებრივ კვალიფიკაციას რა თქმა უნდა ეს ჩემი საქმე არ არის მაგრამ ვთვლი რომ ის ჩვენებები რა ჩვენებებიც არსებობს მოწმეების მხრიდან მასალები რომელიც ჩდება პირადი მიმოწერის საფუძველზე იძლევა იმის საშუალებას რომ კონკრეტული პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს როგორც როლანდ ახალაიასი ასევე სხვა პასუხისმგებელი პირებისა რომლებიც ჩართულები იყვნენ საარჩევნო კამპანიაში ამასთან დაკავშირებით იმზელებს სასამართლო მაგრამ როგორც მე წინაზე გაგაცანი თქვენ ინფორმაცია პირდაპირ გეტყვით რომ არის კონკრეტული მონაცემები იმის თაობაზე რომ არსებობდა კონკრეტული სიები თუ ვინ უნდა გათავისუფლებულიყო ციხიდან ვის რამდენი წელი უნდა დაკლებოდა ვინ რომელ პროპორციონერს რამდენად შეუმცირდებოდა მათი პრობაციის ვადა და ასე შემდეგ სამწუხაროდ ზუგდიდში არსებობდა ის რეალობა რომ არამხოლოდ ამას არამედ ბევრ სხვა რაღაცას წვითავდა ახალაიას